Demokrat Parti ჩვენ ასე არ ჩამოყალიბდა. ჩვენ ძალიან კანდიდატები ვართ. ჩვენ მისგანგებული კანდიდატები. კი ბატონო. ფულის აღებაზე მოდი შენ ვილაპარაკებ, არ შეიძლება მაღაზია შენ ილაპარაკო, ძალიან უხერხულია. ხო, და ფინანსებაზე мама ჩემი არის ჩემი სპონსორი და მადლობელი ვარ. მადლობა ფულის აღებაზე დაკავშირებით. ასე ვთქვა, ოფიციალურადაც დადასტურდება ეს პრობლემა არ არის. ეს ურთიერთობა ჩემსა და აუდიტის სამსახურთან არის. მაგრამ ხა უნდა მიიღოს ინფორმაცია რას კონკრეტულად. დაიდგა ჩემი დღეს, ასე ვთქვა, მაგი შურს ბატონ ახმეთს. ამ შურს არა, მაგრამ თქვენი ხარჯი, თქვენი ფული როგორც გნებავთ ბატონებო? ხო და მაშინ დავნებავ. ფულის აღებასთან დაკავშირებით საუბრობთ. ფულის აღებასთან დაკავშირებით საუბრობთ. ახმედას, ახმედმა არ უნდა თქვას ახლა უბრალოდ ფულის აღებას. მოსახლეობა საინტერესებს, როცა. აი მე მაინტერესებს რატო მოსახლეობა ახლა აინტერესებს კი არა, მოსახლეობა შეიძლება რაღაც საკითხებზე დათმული სამწუხაროდ, ახლა არ ვიცი მე რა არის, რა არის, რა არ არის, მაგრამ მოსახლეობა ამბობს რომ ახმედს არ ვენ დები სულ მეორე ნომრებია უკვე სულ იძახის რომ ორი ნომერი ვარ სულ იძახის რომ ოპოზიციაში მინდა რა ვქნათ ეხლა ხელისუფლებაში პარტიის ნომერი არის ორი მართას ამბობს ამას როგორ უნდა დავმალო ბატონო ალი მე ვარ ორი ნომერი არა დავმალო ბატონო შენ ამბობს მე ვარ ორი ნომერი ამას მინდა თქვა რომ ზაური ჩემი ზაურხატი არის შენ ამბობს ზაური პირველზე გადის მე მეორეზეო შენ ისე იქცევი თითქოს შენ სადა ზაურ შორის არის ეს პროცესი ეს ეგრე არ არის შენ რა შეგიძლიათ მომისმინოთ ბატონო ალი რო ამბობ რომ მე ხელისუფლებაში არ ყოფილიო ნაციონალების დროს ბატონო ალი შენ მეგობარ შენ ძმაკაც ზაურს რო თუ ქართულიოცება ქართულიოცება თუ ქართულიოცება იქნება ოპოზიციაში ქართულიოცება თუ იქნება ოპოზიციაში ზაური დარჩება თუ არა ქართულიოცებაში რატომ არ ვიკითხებით მე ვიცი რომ არ დარჩება რა ვიკითხოთ მანამდე მე მინდა თქვენ ვიკითხოთ რას გულისხმობდით როცა საუბრობდით ბატონ ახმეთთან დაკავშირებით სამხრეთ აღებაზე დაკავშირებით კითხები გაჩნდა იმიტომ ბატონ ახმეთთან დაკავშირებით 2016 წლიდან არის კითხები გაჩნდა იმიტომ რომ პირველ ტურში ამკაცმა 50 ცენტამდე ხმა მიიღო მეორე ტურში ან არ უნდა გასულიყო ან თუ გავიდა მეორე ტურში დაუშვათ თამაზნაბერიანს ებზოდი თამაზნაბერიანთან წაგე ახლა მეორე ტურში ხარო მილიონებმა მოიგო რა ვქნათ შენ იქ ხმა რა მოიღე არიბძოლე მარნეული ამბობს ამას მე არ ვამბობ ან თუ იცოდი რომ გაყავდება იქნება მეორე ტურში არ უნდა გასულიყავ ბატონო ალი და თანხა იღოს ანუ ცოდა მის ხმა გინდოდა მე არ ვამბობ მე უბრალოდ გამიგია მაგრამ შეიძლება და ფიქრობ რომ იმედია წყვილია